ეს არის დღის არხი რადიო იმედზე დავით მაღლაფერიძესთან ერთად დღემშვიდობისა მოგესალმებით თქვენ რადიო იმედს უსმენთ მე დავით მაღლაფერიძე ვარ და მომდევნო ერთ საათს ჩვენ გავატარებთ მიხეილ ცაგარელთან ერთად რომ გავარკვიოთ როგორი კვირა გვაქვს წინ იმისთვის რომ გადაცემას ადევნოთ თვალყური ამისთვის უნდა მოусმინოთ ფილ საქართველოსი რადიო იმედს თავისი ხშირეებზე და გვიყუროთ პლატფორმებზე იმედიჯი, მაი ვიდეოჯი, მაქთის IP ტელევიზიით 53 არხზე და რადიო იმედის Facebook-ის გვერდზე. ბატონო მიხეილ, მოგესალმებით. მოგესალმებით. დღემშვიდობისა. საქმე წაში. წაში საინტერესო ამბები ასღეთ შეიძლება მინდა გიცათ, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს ეგ ხვალენდელი დღე ითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას. ვალ მოგხსენება ჩვენ გვაქვს 22-02 2022 სარკისებრ განლაგება ციფრებისა 6-2-ან ჩემკარგებო ჯამში არის 12 ასტრონომიულ მიხედვით 12 ეს არის 1 პლუს 2 საერთო რიცხვი საბოლოო რიცხვი გამოდის 6 6 ვუსვიხთი 3 სამი. სამი ნიშნავს რას? წმინდა სამებას. ეს არის საკრაული რიცხვი, უფლის ერთ-ერთი რიცხვი, საყვარელი, აქედან გამომნარე. სამი ცალი გვჭირდება სულ, რაფერის გნებავთ, არა აქვს მნიშვნელობა ამას, ოღონდ სამი ცალი სამთელ ეკლესია ეკლესია ექნება თუ არა საეკლესიო, ამასაც მნიშვნელობა არ აქვს. ამ შემთხვევაში 22 საათზე და 22 წუთზე. ანუ 22-22-ზე და ამ დროს რას ვაკეთებთ ბლოგში? მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის საუკეთესო დრო ლოცვისთვის, საუკეთესო დრო შიდა სულიერი განწმენდისთვის, საუკეთესო დრო ოცნებისთვის და რაღაცა კარგის ჩათქმისთვის, ან რაღაცა კარგი საქმის გასაკეთებლად. რატო? ეხლა თქვენ გითხოს დასვათ, რომ სხვა დრო არ არის ამისთვის კარგი როგორ არის. არის, მაგრამ მოიხსენებათ, რომ არის სამყაროში პერიოდები, როდესაც არის ღვლიანი პერიოდი, არის უიბლო. და აქედან გამომნარე არ აკუმულაცია ნეგატიური ენერგიებისა და სასქეთო ენერგიებისა. აი ეს არის სწორედ დღე, წუთი, საათი, ის, როდესაც ხდება ძალიან სასიკეთო ენერგიების ერთად აკუმულაცია. ამიტომ ქვია ამას საკრალური დღე, ამიტომ ლოცვისთვის, იგივე დაუშვათ ჩათქმისთვის, ოცნებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო ბევრი ესეთი არა გვაქვს ჩვენ წლის განმავლობაში, ამიტომ გამოიყენეთ ხვალ 22 საათზე, 22 წუთზე აუცილებლად იოცნებეთ, რაღაცა ჩაუთქვით, იილოცეთ, გაიწმინდეთ შინაგან, ახლა არ გეკვირდეთ თუ ხვალ მაგალითად თქვენ გეკნებათ რაღაცა საოცარი სიზმარი, ან 22 სიზმარი. შეიძლება ნათელხილების ელემენტი კონდეს ზოგიერთს. ყოველ შემთხვევაში ხვალ მოსაოდნელია რომ ინტუიცია იყოს გამძაფრებული და კონდეთ რაღაც საინტერესო უცაბედი შეხვედრები, უცაბედი წინადადებები. ამიტომ ზადე გადასვლა თევზებში ნიშნავს სიზმრების გააქტიურებას და გასაინტერესებას. რა საკვირველია ნიშნავს გაძლიერებას ინტუიციისა და აქედან გამომნარე წინასწარმეტყველური ნიჭის გამოვლენას ინტუიციის ზრდას, მაგრამ ეს ასევე ნიშნავს რას? რწმენას. თევზები რწმენაა, ხო? შესაბამისად ქრისტიანულ რელიგიას სწორედ თევზები ზოდიაქ უმართავს. ეს ნიშნავს რას? რომ მაქსიმალურად უნდა კონდეთ რწმენა წამოწეული წინა ფონზე. რწმენა საკუთარი ძალების ადმირწელა, უფლის ადმირწმენა, სიყვარულის ადმირ და ასე შემდგომ, ხო? ეს აუცილებლად და ეს არის საუკეთესო პერიოდი, რომელიც დაახლოებით 20 მარტამდე გასტანს, როდესაც მაგალითად ჯვრის წერისთვის, ქორწინებისთვის, შემოქმედებითი მუშაობისთვის, ქველმოქმედებისათვის, სხვათა დასახმარებლად ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია ეზოთერული ოკულტური საკითხების გასარკვევად. ეზოთერული ოკულტური საკითხებს განეკუთვნება კოსმიური კანონზომიერების მთელი წყება. აქ შედის რელიგია, ფილოსოფია, ფსიქოლოგია, ასტროლოგია, ქირომანტია, ნუმეროლოგია და შენგო. ინტერესი თუ გაქვს ამ საკითხების, ამ საუკეთესო პერიოდი ჩვენ გვაქვს 20 მარტამდე, სადაც თქვენ ამას გაცილებით უკეთ გაიგებ და გაცილებით უფრო საინტერესო ინფორმაციასაც მიიღებთ. ამიტომ ჩვენ გვაქვს ხვალ მნიშვნელოვანი პერიოდი და 20 რიცხვამდე მნიშვნელოვანი პერიოდი იმ კუთხით, რომ ჩვენ შევედით თევზებში, ზე არის თევზების ზოდიაქი, ყველაზე გულმოწყალე, ყველაზე ადამიანურ, ყველაზე ქველმოქმედ და ყველაზე ინტუიციურ ნიშანში. 12 ხა თქვენ კიდე რამე დაგითხრათ, რომ თევზები ეს არის მე-12 ზოდიაქო. რას ნიშნავს მე-12 ხშიად არასწორად ხატავენ, სხვა შეიძლება ის ამ ნიშანს, ვიწრო ხატავენ მარჯვნივ და მარცხნივ მოცურავე თევზებს. სინამდვილეში ესე არ არის. სინამდვილეში არის ხვანაერად უნდა იყოს და ხატული ზევი და ქვევით მოცურავე. რატო? იმიტომ რომ თევზები ეს არის ბოლო მე-12 ზოდიაქო. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანმა გაიარა მთელი ცხოვრება 11 ზოდიაქოს ნიშანი და შემოვიდა მე-12-ეში. უკვე მოხუცია ეს უკვე გამობრძმედელია რო ეთქვიან, მაგრამ მე-12 რას გვაძლევს? გვეუბნება საბოლოოდ თქვენ მოხვედით თევზებში, ბოლო წერტილში. ხო თქვენი ამ საცოცხლო ასე ვთქვათ გზისა და აქ უკვე უნდა გააკეთოთ ბოლო არჩევანი. რომელი თევზი ხართ? უფ
სოფლისკენ, მოცურავენ თუ გვესკნელისკენ. აი ეს არის და ამიტომ თევზების თვე ეს ყოველთვის არის არჩევანის თვე, ეს არის ყოველთვის სიკეთის გამარჯვების ბოროტებაზე და ეს არის რწმენის პერიოდი. აფირმაციებზე მინდა კითხოთ, ახლა თქვენ უთხარით რჩევა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ხვანინდელი დღისთვის. როგორ დაწერონ ამ ადამიანებმა, როგორ ინატრონ სწორად? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხშირად გვესმის ხოლმე, რომ არიციან დრო როგორ დაალაგონ, მაგალითად მომეცი თუ მაქვს უკვე. ხშირად თქვენი კოლეგები სხვადასხვა ვერსიებს გვთავაზობენ, რომ მე ვარ ვთქვათ წარმატებული, მე ვარ მდიდარი, თუ უფალო თუ სამყარო მომეცი და გავხდე მდიდარი და ძალიან მარტივად ხალხო არ გვინდა აქ ძალიან ამის გააზვიადება, გართულება, გაძნელება, იმიტომ რომ ეს ქვნის ათასნაირ პრობლემას მე ადამიანში და მე შიში იყოს, იქნებ მე არასწორად წერ, იქნებ არასწორად ვამბობ და არა, ჩემო კარგი, ვასარ, მე წინამდები ვარ ეს სიტყვის, როგორც არის მონა ღვთისა. ჩვენ არანაირი მონები არა ვართ. ჩვენ ვართ სიყვარული ღვთისა. ადამიანი ეს არის პროექცია უფლის, არავითარი მონობა. ამიტომ მე საერთო წინამდები ყველა სახის ზედმეტობისა და მიმაჩნიო თავისუფლად, აი თქვენ როგორც გაგეხარდებათ. თქვენ მიმართეთ უფალს, თქვენს მამას. თუ გინდა ძმაც იყოს ის თქვენ, მეგობა არის იყოს, გული იყოს, ყველა სული იყოს, ყველაფერია, ხო ის თქვენ? თქვენ მიმართეთ როგორც ყველაზე ახლობელ ადამიანს, ხო, ახლობელ თუ გინდა პერსონალს, ახლობელ სულს, ხო? არ გინდათ ეს ზედმეტი გადატვირთვა, არ იქარე წინოს და არ ეს დოგმებია, რომელშიც ჩვენ ჩაქსვეს და ვერაფრით ვერ გამოვდივართ ამ დოგმე. თავისუფლად მიმართეთ როგორ გინდათ. თქვენი გული, სული, ჩართეთ თქვენი ფანტაზიები და შეგეძლოთ მიმართოთ აი როგორც მამას, როგორც გეუბნებით კარგ მეგობარს, ნებისმიერ არეწყინება და მიჯერეთ, არ არის ეს მომენტი, ასე ჩვენ გვასწავლიან. ამ შემთხვევაში, ამიტომ სიყვარულით, რაც შეიძლება მეტი სიკეთით, გამოუშვით, რატო კიდე? ამას კიდე სხვა მშობა ფსიქოლოგიურად რასაც აგზავნით, მოდის უკან. თქვენ ამ დროს გამოუშვებთ სიყვარულს შიგნიდან, გულიდან, იგზანით ეს გულის ფანცკალი პატარა, ხო, ენერგეტიკა. უკან დაგებრუნდებათ ორმაგი და ბუმერანგის პრინციპი მუშაობს. ეს არის აქ თავარი. ეს თან ფსიქოლოგიური მომენტია, რომელიც აუცილებლად უნდა გამოიყენოთ. ამიტომ როგორც გაგეხარდებათ, რა სიტყვა მოგივათ იმ მომენტში, ხო? ესე იგი ის არის საჭირო იქ. კეთილი. რადგან ეს საკითხები გავარკვიეთ, მოდით გადავიდეთ უშუალოდ კვირის ასტროლოგიურ პროგნოზზე, თითოეული ზოდიაქოს ნიშნისთვის და როგორც ყოველთვის დავიწყოთ ვერძით, რომელიც თავს გრძნობს კარგად თუ ვერა, იმიტომ რომ წინა დაბადების პერიოდი აქვს და მე მგონი მის ცეცხლს ცოტა ოღონდ ვერძამდე კიდე არ დეტალს გეტყვით, იმიტომ რომ ზოგს ეს მაინც აინტერესებს და ესე იგი დღეს ხუთშაბათს და პარასკევს გვაქვს სამი გეომაგნიტური დღე. მე აქცეთ მაინც ყურადღება გეომაგნიტურ დღეებს, მითუმეტეს ხანდაზმულები ძალიან რეაგირებენ ამაზე. ვისაც გულსიზარვანო სისტემა აქვს, უსტი ნერვული სისტემა, ისინი კანდა მეტეო გრძნობები არის ადამიანები განსაკუთრებით რეაგირებენ, ხო? და ხა მითუმეტეს ქარები წვიმა ქარის პერიოდია და ამიტომ მეტეო ცვლილებები ძალიან მაღალია, რაც ნიშნავს იმას, რომ მონიტორად მოქმედებს ცნებაზე. შეიძლება ამისად აუცილებლად, ესე იგი დღეს ხუთშაბათს და პარასკევს აუცილებლად თუ მეტუმეტეს რაღაც დისკომფორტი გაქვს, ახასიათობა, თავის ტკივილია, რაღაცა ისეთი მომენტები, აუცილებლად ცნებას ვიზომავ, თუ იქ არის პრობლემა, მომენტარად წამლები და მომენტარად დასვენება შეძლებს და გვარად. რომ ეს შვიდად გავიაროთ ეს დღეები. ეხლა რაც შეეხება უკვე ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს, ვერძით ვიწყებთ, ესე იგი ვერც მართალია დაბადების წინა ზონაში შევიდა, მაგრამ ორ ნაწილად გავუყოთ მოდით ეს კვირა 24-მდე და 24 რიცხვის შემდგომ. 24-მდე პერიოდი ცოტა რთულია, შეიძლება ფინანსური პრობლემების წინაშე დადგეს, არავითარი კაპიტალ დაბანდება, არავითარი ზედმეტი საყიდლები, ეს იქნება კიდევ უფრო მეტი პრობლემების მომტანის შემდგომ. ამიტომ აქ ფრთხილად გავდივარ წყვილ ნახევარს, ზედმეტი ვიმეორებ ფულის ხარჯვის გარეშე, თუმცა ენერგოტონუსი არც დაცემულია ჯერ, რომ ვერძმა ვერ აქტიურობს. შეუძლია აქტიურობა, ოღონ მეორე ნახევარი ამ ხროკათოსია 24 რიცხვიდან უკვე პერიოდი უფრო სასიკეთოა გინდა მოგზაურობისთვის, გინდა თუნდაც ახალ პროექტებში ჩართვის კუთხე და ასე შემდგომ. და მოდი ამშოთ ისიც, რომ აუცილებლად უკვე კონტროლი ჭირდება ვერს იმის მიმართ, რა ხდება ზურს უკან. აქ უკვე იმდენად ჯამთელობა უფრო შემდეგ კვირიდან იქნება თვალში საცემი, ამ კვირაში კიდევ კაჩავს ვერძი, მაგრამ უკვე ფარული მტრები, ჭორები, ინტრიგები ზურგს უკან, აი ესეთი მოქმედებები ნელ-ნელა გაძლიერდება. ამიტომ ამის მიმართ ვიღავით ყურადღებით, რა ხდება თქვენ ზურგს უკან. და ზოგიერთი მეგობრის მოქმედებას მიაქცეთ ყურადღება, რაც არის ის მერე საზიანო თქვენთვის. აი ეს არის მაქსიმალურად რაც ჭირდება, თუმცა კვირის მეორე ნახევრისთვის მას შეუძლია კიდე დაგეგმოს მნიშვნელოვანი საქმეები, პროექტები, მოლაპარაკებები, იმიტომ რომ ამის შემდეგ კვირა უკვე ნაკლებ წარმატებულია. იქ ჩვენ თუმცა გვაქვს პირველი 2-3 საკმაოდ მძიმე რიცხვები მარტისა, ამიტომ ჯობია ისევ აი კვირის მეორე ნახევარში მოასწროს ჩვენს
საქმეების შესრულება. რა შეიძლება კუროს? კუროს მოდით ასე ვთქვათ, ენერგოტონუსი ემოტება. ამიტომ ნელ-ნელა იმუნიტეტი იზრდება, ნელ-ნელა უმჯობესდება ფსიქოემოციური მდგრადობა, სასიკეთო ცვლილებებიც შეიძლება იყოს, მაგრამ ახლა რა პრობლემა აქვს კუროს? კუროს აქვს პრობლემა ის, რომ სტრაფად სვლადე სიტუაციების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს და კუროს არ უყვარს მოხსენება თავის ტემპი აქვს და რითმი, ხო? ბერიტანს როცა ვინმე აჩქარებს და ამიტომ უყვარს თავის ტემპში მუშაობა და აქ შეიქმნება ისეთი გარემოებები, სადაც მას დაჭირდება სტრაფი და თან პრაგმატული არჩევანის გაკეთება. მთავარი არის ეს კუროება, აი აქ არ დაიბნეთ და უნდა გააკეთოთ აუცილებლად სწორი არჩევანი და თან პრაგმატული, რომ არ გაუშვათ ხელიდან ზოგიერთი შანსი, რომელიც აქ აუცილებლად იქნება. და კუროს მეტი დრო ყურადღება ეს საჭიროება ინტერნეტ საქმიანობის მიმართ. აი ინტერნეტიდან შეიძლება მიიღოს მისთვის საჭირო ინფორმაცია, გაიცნოს საჭირო ადამიანების, ხოჩო ეს ძალიან კარგი პერიოდია ახალი ნაცნობობისთვის, ურთიერ დაუშვათ მოლაპარაკებებისთვის, გარკვეულწილად ესეც კარგია და ხოჩო შეიძლება გაუშვათ არაერთი საინტერესო ახალი და ორიგინალური იდეა, რაც მას ნაკლებად ახასიათებს, მაგრამ რადგან ზე ახლა მე-11 სახლშია, ამიტომ ძალიან ორიგინალური და ახალი იდეებით ახსოვსეც იქნება. და რა შეიძლება ტყუპებს? აი ტყუპებისთვის არ არის ცუდი კვირა, რა კუთხით, ენერგოტონს კი ნელ-ნელა ეცემა, მაგრამ სამაგიეროდ წინა კვირაებში თუ იყო ძალიან ეგზალტირებული, ხა ცოტა დამშვიდებული. აი ეს დამშვიდება ძალიან კარგია მისთვის, იმიტომ რომ ცოტა უფრო მშვიდად არის, უფრო კარგად აზროვნებს. ლოგიკური საღი აზროვნება წინა პლანზე იწევს, ცოტა პრაგმატულობა ცემოთება და არჩქარობს. რის გამოც უკვე იდეების რეალიზაციის შესაძლებლობა სწორი მოლაპარაკების წარმოების ტენდენცია მაღალია. ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია მისთვის კარიერული განვითარების კუთხით. რაც შეიძლება მეტი კონტაქტი, აი აქვს რაღაც საინტერესო იდეები, პროექტები, ახლა შეიტანოს ხელმძღვანელ პირებთან. აი შეიძლება მიიღოს ძალიან კარგი მადგან, ასე ვთქვათ, დასკვნა შეიძლება დაფინანსება და შემდგომ, ამიტომ კარიერული განვითარების კუთხით და ხელმძღვანელ თორთია გაგების ზდის კუთხით ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. რაც შეეხება კერჩხებას, ნუ ერთ-ერთი ფავორიტია, მოგხსენება სამი ფავორიტი ყავს უკვე ამ უახლოეს პერიოდში დაახლოებით 20 მარტამდე, ეს არის კერჩხები, თავზები და მორიელი. სამი წლის ნიშანი, იმიტომ რომ ზე ხა წლის ტექიაშია და აქედან გამომინარე კერჩხების ენერგოტონუსი უმჯობესდება, ნიშანი უფრო კარხასიაძე მოდის, ქარიშმა მოხდლოს მისი შესაძლებლობები დაუშვათ ძველი პრობლემების გადაწყვეტისა, ობიექტურად დანახვისა, ძველი შეცდომებისა მაღალი აქვს მას ენერგეტიკა, რადგან მაღალი აქვს, უფრო აქტიურია, უფრო შესაძლებლობები მეტი აქვს ყველა დონეზე, მაგრამ ყველა საინტერესო რა არის, კერჩხებს ძალიან უყვარს სამშობლო, სამშობლოს პატრიოტია, საკუთარი საახლე და შემდგომ, ხო? და ამ დროს ეხლა ეუბნება კოსმოსი, რომ დაახლოებით 4 წამდე პირიქით, რაც შეიძლება მეტი უცხოეთ. უცხოელებთან კონტაქტი, უცხოეთში მგზავრობა, მოგზაურობა, ბიზნეს საქმიანობა, უცხოენების ათვისება, აი ეხლა არის საუკეთესო პერიოდი. ამიტომ გასაგებია, რომ სამშობლოს პატრიოტები ხართ, მაგრამ ეხლა უნდა კარგავთ იმ შანსებს, რომ ის თქვენ გაქვთ უცხოელებთან და უცხოელებთან მარტო შეიძლება ერთობლივი ბიზნეს საქმიანობას დაიწყო და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებიც მოაგვაროთ. და შეიძლება ლომებს, აი ლომს ცოტა პრობლემა შეიძლება ქონდეს ფინანსური კუთხით, მეტომადეს კვირის პირველ ნახევარში. ამიტომ ცოტა მეტი, ასე ვთქვათ, ყურადღება ფულის ხარჯს, გასავალი მეტი არ იყოს შემოსავალზე. ბიზნეს პროექტები მაინდამაინც აქ ისე არ იმუშავებენ და იმ მატერიალურ დივიდენდებს არ მოგიტანენ, რაც იქნება დაუშვათ თუნდაც კვირის მეორე ნახევარში. მეორე ნახევარი ამხრივ უკეთესია, მაგრამ სამაგეროთ მიეცემა მას საშუალება ახალი ნაცნობების, ახალი ურთიერთობების ჩამოყალიბებისა, რაც ზამშოვნ ემისთვის. და კიდევ ლომის სტრატეგიის ერთ-ერთი მთავარი ქვაკუთხედი აქ არის სწორი სტრატეგიისა მაქსიმალური საიდუმლოს დაცვა. აი ლომისთვის ეხლა ყველაზე აქტუალური ჯერ ნაბიჯის გადადგმა, მე გეკითხვა და არაპირიქით, თორემ თუ წინ და წინ გათქვა ამ ნიშანმა რაღაცა ყველაფერი გომოწავა. ამიტომ ცოტა საიდუმლოთ იმოქმედოს, მაშინ კვირა უფრო მეტად სასიკეთო დივიდენდებს და შესაძლებლობებს მისცემს. ქალწული, ქალწულისთვის ეხლა მთავარია რა? პარტნიორული ურთიერთობები. აი ეს არის მთავარი წარმატების ფაქტორი, იმიტომ პარტნიორებს მოაქვთ ახალი იდეები, პარტნიორებს მოაქვთ ახალი ფინანსური შესაძლებლობები, ახალი ერთობლივი თანამშრომლობის პერსპექტივები და შემდგომ. და თან ქალწულის ენერგოტონუსი მატულობს, უმჯობესდება განწყობა, უმჯობესდება მისი ქარიზმა, მატულობს მისი მიზიდულობა. ამიტომ პარტნიორული ურთიერთობები ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია შემოქმედებითი კუთხით. ქალწულისთვის ძალიან კარგი პერიოდია, აი თუ რაღაც ხელოვნების სფეროშია ჩართული, რაღაც შემოქმედებითი კუთხით მუშაობს, იქნება ძალიან წარმატ მოტებული და ძალიან კარგი პერიოდია, როგორც პირადისა სკოლ ურთიერთობების გასაუმჯობესებლად, ასევე ახალი პარტნიორების მოსაზიდად, მათ შორის ბიზნეს ერთობლივი პროექტების და საქმიანობისთვის, რაც კლიანობა შეიქმნება მისი წარმატების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი.
მორეალს რაც ახება, რასაკვირველია, სასწორი მოდის ვიხდი, სასწორი მოდის. სასწორი, ესე იგი, ძალიან საინტერესო კვირა იქნება სასწორზე მკუთხით, რომ თან უკმაყოფილოა და თან უკმაყოფილი დარჩება. ხა რით არის უკმაყოფილო? მას მოუხდება ყოველდღიური საქმეების, აი რუტინული რო იტყვიან საქმეების შესრულება, რასაც იგი კატეგორიულად ვერ იტანს. სასწორს უყვარს მოგზაურობა, ხალხი, ურთიერთობა და შე. აქ ერთ და იგივე რუტინული საქმეების კეთება უწევს. ეს მას ფესდება და არსიაუნებს, მაგრამ დამიჯერა შემოკარგება, ეს ის კვირა, როდესაც რუტინული საქმე მოგიტანს საკმაოდ ზრუნავებს, იმიტომ რომ თუ თქვენ ამას კარგად შეასრულებთ, ერთი მიიღებთ კეთილგანწყობას ხელმძღვანელი პირებისგან, კოლეგებისგან, დამშოვანია და რასთორია, შეიძლება ამ რუტინულმა საქმეს მატერიალური დივიდენდები მოგიტანოთ საკმაოდ კარგი, რაც ხელს შეუწყობს ავტორიტეტის ზრდას და უფრო მეტი პატივისცემის დამსახურებას სხვა მხრივ. ამიტომ ეს არ არის უბრალოდ ჩვეულებრივი რუტინა, რომელიც აფრის მოცემი არ არის. ამ შემთხვევაში ამას ეკნება სასიკეთო შედეგები. ამიტომ როგორც საჭიროა წესი და რეგია, ისე შეასრულოთ ეს აუცილებელი ვალდებულებები, რათა იყოს წარმატებულები. შანსი ამისი არის. შემდეგ კვირა ცოტა უფრო რთულია, ჯანმრთელობის კუთხით, ჯანმრთელობის შემცირების კუთხით, ამიტომ ეს კვირა მაქსიმალურად გამოიყენეთ. მორიელი, ნუ მორიელი ასოკული ერთ-ერთი ფავორიტია, აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, მეომარია უკვე ნამდვილი ორგანიზატორია და აქედან გამომდინარე მოითამაშოთ, რომ აქ რაღაცა გაუთებელი ბიზნეს პროექტების სურვილები, აგერ ჩვენ ახლა საუბრობთ ერთ-ერთ მორიელთან, გვერდით ახლა ოთახში და 1000 იდეა აქვს, 1000 პროექტი აქვს უცხოეთშიც გარბის და შემდგომ და ნუ მორიელი ახლა ესეთია, მეტყვი ენერგია ემატება, ფსიქოემოციური სტაბილურობა მატულობს, ეს არის საუკეთესო პერიოდი მორიელთათვის და ახლა ვიტო წრიცხვამდე თქვენ არ აგაქვთ უფლება აქ დაკარგოთ ეს პერიოდი, იმიტომ რომ აქ შესაძლებლობები ყველა დონეზე გაქვთ ძალიან მაღალი. მათ შორის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია სასიყვარულო პარტნიორული ურთიერთობებისათვის. შვილებთან ურთიერთობისათვის და ურთიერთ გაგება არნახულად მატულობს. თუ თქვენ ხართ დაუშვათ მონაწილეობთ კონკურსებში, სხვა სხვა ლატარეებში, წარმატების ფაქტორი წარმოგიდგენთ ახაც ძალიან მაღალია. ამიტომ თან ინტუიცია მზარდი გაქვთ, ინტუიციაზე დაყრდნობით სწორად ჩემს აკეთებთ. ქარიზმა მატულობს თქვენი მიზდულობა და მოხსენებათ როგორი სექსუალურია ეს ნიშანი, ხო? აქედან გამომდინარე იქნებით ძალიან პოპულარული, საყოველთაო ყურადღების ცენტრში ექცევი და თქვენი ცნობილი გამოხედვა მორიელისებრ თვალები რენტგენივით რო აშუქებს ადამიანს და აშიშვლებს, ძალიან ბევრს გააგიშებს ამ პერიოდის განმავლობაში, მოდი ასე ვთქვათ. ამიტომ მორიელისთვის ძლიანობაში ძალიან კარგი პერიოდია. რაც შეეხება შილდოსანს, შილდოსნისთვის არის პერიოდი, როდესაც უნდა გააკეთოს ის, რაც სწორედ ნაკლებად ხიბლავს. თუ მაგალითად კირჩხიბზე ჩვენ თქვით, რომ უყვარ სამშობლო და სახლი და ამ დროს უნდა კონდეს ურთიერთობა ცხოვრებთან, აქ პირიქით გვაქვს. ეს ნიშანი შილდოსანი გიჟდება მგზავრობაზე, მოგზაურობაზე, უცხოეთზე, უცხოელებზე და ასე შემდგომ და ეხლა ჭირდება სწორედ მაქსიმალური ურთიერთობა სამშობლოსთან. ყველაზე დიდი წარმატების შანსები მას აქვს 20 მარტამდე სამშობლოში და არა უცხოეთში. გაითვალისწინოს ეს ერთი. თუმცა ხა თუ უნდა გაესაირნება, გაესაირნოს, მაგრამ წარმატების ფაქტორი მაინც სამშობლოში ეხლა მეტია. პლუს რაც მეტად ის ეხლა შეძლებს. აი რა პერიოდია ეხლა შილდოსანს გაითვალისწინოს. ჯერთი არგო ტონუსი მაღალია. შეიძლება აქტიური მოქმედება და გარკვეულწილად წარმატების მიღწევა, მაგრამ გაითვალისწინოთ ის, რომ შემდეგ კვირა ნაკლებად პერსპექტიული. ესე იგი აქ რა უნდა ქნას მან? საძირკველი ჩადოს შემდეგი წარმატებების არით. მაქსიმალური გამოჯობესებით საოჯახო სამთავრობო ურთიერთობების და საჩი აქ სიმშვიდე და ჰარმონია. რაც მეტად აქ ექნება კარგი ურთიერთობა თავის ოჯახის წევრებთან და ნათესავებთან, რაც მეტად ის გაალამაზებს თავის სახლის დიზაინს, მათ შორის კომფორტულ სიტუაციას მოიწყობს, შეიძლება რემონტი დაიწყოს და შემდგომ ეს იქნება ზუსტად ის ნიადაგი, რომლის ბაზაზე შემდგომ კი გახდება უფრო მეტად წარმატებული პროფესიონალური კუთხით. რა ამ შემთხვევაში კარიერა მოითმენს, კარიერისთვის საეკეთესო პერიოდი იქნება მერე მარტში, მაგრამ თუ ახლა აი ამ ბაზას შეიქმნის და საყრდენს ოჯახის კუთხით, სადაც გაალამაზებს სიტუაციას და გამოჯობესებს ურთიერთობებს, მაშინ ეს გახდება სწორედ შემდეგი წარმატების მთავარი წინაპირობა. და ძირითადად ყურადღება საოჯახო საკითხებს. რა შეიძლება ახლა თხისკას? თხისკა ძალიან საინტერესოთ არის, მაგრამ მოდი ისე ვთქვათ, რომ თხისკა შეიძლება ისეთი აქტიური არ ქონდეს ეს კვირა, როგორც წინა კვირა, მაგრამ თან შეიძლება ფინანსური პრობლემები მოიწოვოს. ამიტომ ექნება აუცილებლად ზოგიერთი ფინანსური საკითხი გადასაწყვეტი და არა მარტო ინდივიდუალური, არამედ კოლექტიურიც. აი თუ იყო რაღაც ჯგუფური რაღაც ბიზნეს საქმიანობა, იქ შეიძლება დაიხარჯო ფინანსები და მას მოხდება ახლა ამ ფინანსური საკითხების მოგვარება და მოწესრიგება. ეს ერთი, მაგრამ ამის მიუხედავად ამასაც დაძლევს. მოდი ესე ვთქვა, ეხლა თხისკას ჭირდება ყურადღება რის მიმართ. მე ხო ეს ენერგოტონუსი მისი მატულობს.
ჯამთელობა უმჯობესდება და საერთოდ ჯამში წარმატებული პერიოდია. ხო, ხრე, მე მინდა პატარა ნიუანსებს მეგცეთ, ყოველდღიურ წყალქვეშა დინებებს. ესე იგი, ძლოვანი სისტემა, ხერხემალი, სახსრები, მუხლები, სუსტი ზონები აქ ეხლა, რატო? ჩვენ გვაქვს იქ შეერთება თხის ქაში ორი ბოროტი პლანეტისა, მარსისა და პლუტონისა. მარსი, პლუტონი ერთის ხრივ ამშანს აძლევს დიდ ენერგიას, საქმიანი წარმატების შესაძლებლობას, მაგრამ თან აძლევს კონფლიქტების მაღალალბათობას, როგორც სასკვარულ, ასევე საქმიან პარტნიორებთან ერთი და ჯანმრთელობის პრობლემები, რომელიც შეიძლება აი ამ ორგანოებთან გაუჩნდეს. აქედან გამომდინარე, ჩემო კარგებო, მითხოთ ეს ახლა ავიტამინოზია, ნუ გავიწყდებათ. ამით იცვლება სწრაფად, ძალიან ადვილად შეიძლება ამ თებითმა პროცესებმა ეჩინონ თავი სწორედ ამ ორგანოებთან მიმართებაში და იყავით ამ ხრივ ყურადღებით, რომ მთლიანობაში კარგი კვირა ნორმალურად კარგად გაიარო და ეს არ გახდეს ხელის შემშველი ფაქტორი შემდგომ თქვენთვის. ეხლა რა შეხება მერწყულებს? მერწყულებსაც თავისებურად გაურებული პერიოდი აქვს. ერთის ხრივ ფული მიდის, ნარაც თავი აქვს, ფინანსური პრობლემები ჩდება, დანაკარგების ტენდენციას ფინანსური მაღალი, ანუ ძირითადი ფულის ირგვლივ ტრიალებს ესტიშიანი ამ კვირაში. ეს არის მთავარი ფაქტორი, მაგრამ თან ფული მოდის. ძველი უცებ პროექტებიდან, ძველი რაღაც საქმეებიდან, ან რაღაც ახალ საქმეში შეერთება, საიდანაც ასევე მოდის საკმაოდ კარგი თანხები. ამიტომ ფული იქნება მთავარი ფაქტორი მეწყულთათვის, თან შეიძლება იყოს ზოგიერთისთვის გასავალი ბევრი და დანაკარგი და ზოგისთვის პირიქით შემოსავალი საკმაოდ მაღალი. ერგო ტონუსი ჯერ კიდევ მაღალი, ამიტომ ეს კვირა შეუძლია ძალიან აქტიურად გაიაროს და სასიკეთო ცვლილებები შემოიტანოს თავის ცხოვრებაში. შემდეგ კვირა ნაკლებად პერსპექტიული იქნება, ამიტომ ვეცადოთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეები, საკითხები სწორედ ამ პერიოდში მოაგვაროთ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ახალი რაღაც ორიგინალური გინდათ, შეიძლება ამის გაკეთება, ახალი ურთიერთობების ჩამოყალიბება ამის შესაძლებლობაც გეკნებათ. ამიტომ გამოიყენეთ ეს კვირა. შემდეგ კვირაზე უკვე ესეც სასკეთო ტენდენციებს თლად ბოლომდე ვეღარ გეტყვით. ამიტომ გავითვალისწინეთ, რომ იქ მე ენერგო ტონუსია ცემა, ჯანმრთელობა არამდგრადი ხდება თქვენი, ამიტომ ეს კვირა გამოიყენოთ. თევზები, თევზებზე რა გითხრათ, შემოკარგებო, მთავარი ფავორიტია. მთავარი ფავორიტი თადღაც 20 მარტამდე. თევზებო, თქვენი დრო ახლა გათვალისწინებთ ისე, რომ ცოტა პესიმისტი ნიშანია და ხუთი კარგი უნდა უთხრა. ერთი ცუდი საწინააღმდეგოდ, რომ ისის თქვას არ აუშავს რა. ამიტომ 10 კარგს გეუბნები და არც ერთ ცუდს. შემოკარგებო, ენერგოტონუსი მაღალი გაქვს. ყველაზე მაღალი ნელ-ნელ რაც დღეები მოიმატებს, კიდევ უფრო მაღალი იქნება წლის განმავლობაში. განწყობა უმჯობესდება, ფსიქოემოციური მდგომარეობა სტაბილურდება. ინტუიცია არნახულად მაღალი გაქვს, რომ ცხელსწყობს სწორი არჩევანის გაგეთება. შემოქმედებით ნიჭი უნარი არნახულად შედევრი შეიძლება შეიქმნას ამ პერიოდში მაგალითად თქვენი მხრიდან. საუკეთესო პერიოდია ქველმოქმედებისათვის, იგივე საზოგადოებრივი საქმიანობის ჩართვისთვის, აღმოჩნდებით საყოველთაო ყურადღების ცენტრში. ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესების კუთხით, კარიერული განვითარების კუთხით, პირადი სასკვალო ურთიერთობების კუთხით ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია კიდევ ერთხელ გიმეორებ, მარტო ეს კვირა არა. 20 მარტამდე თან უნდა გავიწყდებათ, რომ ზე თქვენთან არის. ნეპტუნი უმაღლესი სიყვარულის და ფანტაზიების მმართველი პლანეტა, უცნობების პლანეტა თქვენს ზოდიაქოშია და კიდევ გამარჯვების პლანეტა და მეფეთა პლანეტა იუპიტერის თქვენს ზოდიაქოში. უცხოეთთან კონტაქტი გინდათ, მგზავრობა გინდათ, მოგზაურობა გინდათ, რა გინდათ, ყველაფერი თქვენს მხარეს არის. ეხა თქვენი დროა, ჩემო კარგებო, იაქტიურეთ, შანსები გაქვთ არნახულად მაღალი. და გისურვებ წარმატებებს. და წუწუნი არ გაგვაგონოთ, თუ თევზები ხართ ეს დაგონებს და კი ბატონო. მაის მარტისა. ვინც გაფრთხილებულია ის შეიარაღებული, ეს კარგად იცით. ბატონო მიხეილ, ზუსტად ერთ კვირაში ამავე დროს მოусმენთ, მე კი დროები დაგემშვიდობებით და შემდეგ საათში უკვე ახალი თემით შემოგიერთებით. მადლობა ყურადღებისთვის.